29 გარდაცვლილი და 4 დაკარგული, მათ შორის რამდენიმე ბავშვი. ასეთია შოვში მომხდარი ტრაგედიის შედეგი სტიქიური უბედურებიდან მეოცე დღეს. შინაგან საქმეთა სამინისტროს ინფორმაციით 29 დაღუპული ადამიანის ცხედარი მაშველებმა დღეს იპოვეს. ონის მუნიციპალიტეტის მერის მოადგილის თქმით, სტიქიის ზონაში არ დარჩენილა არცერთი კვადრატული მეტრი მიწა, რომელიც დამუშავებული არ არის. ლევან შერაზადიშვილი ამბობს, რომ მოქალაქეთა თხოვნით მიწის მასის გარკვეული ადგილები ხელმეორედაც დამუშავდა. მისივე ინფორმაციით სამძებრო სამუშაოები მდინარე ჭანჭახისა და რიონის სანაპიროებზე მიმდინარეობს, სადაც ეწყობა კუნძულები და ფორმირდება კალაპოტები. ამ დროის მონაცემებით 29 ნაპოვნი გარდაცვლილიდან სამის იდენტიფიცირება ისევ ვერ ხერხდება. ძებნის სამუშაოები როგორც სტიქიის ზონაში შემიძლია დაგიდასტუროთ, რომ არ არის დარჩენილი კვადრატული მეტრი, რომ არ იქნას გადამუშავებული. მოქალაქეთა თხოვნით გარკვეულ ლოკაციებზე მოხდა კიდევ ხელმეორედ გადამუშავება მიწის მასისა. ასევე სამძებრო სამუშაოები აქტიურად მიმდინარეობს, როგორც მდინარე ჭანჭახის, ასევე მდინარე რიონის კალაპოტში მიმდინარეობს კუნძულების დამუშავება, კალაპოტის ფორმირება. გუშინ გვიან ღამით მოხდა სამი ადამიანის გადმოსვენება ქუთაისის პროზექტურიდან სოფელ ლაგვანთაში. დღეს 15 საათზე გაიმართება დაკრძალვის ცერემონიალი საგვარეულო სასაფლაოზე.